წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზი, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმოთ დრო ქართულ სპორტს. Sport.com. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში. დიტო მარინაშვილთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და ბუნებრივია, საერთოდ არ ამარტო ჭადრაკი, საერთოდ თავმა შეიძლება ითქვას, რომ ჯერჯერობით ქართული სპორტის ისტორიაში ჩვენს ქვეყანაში ყველაზე უმსხვილესი წარმომადგენლობითი შეჯიბრება მისი მასშტაბიდან და სათანადო დატვირთვიდან გამომდინარე გახდათ ამ მსოფლიო საჭადრაკო ოლიმპიადა, რომელიც ჯერ კიდევ ათეული წლების წინ, აი ესე თუგნებავთ პოლიტიკურ ველზე ერთ-ერთ თავის საკმაოდ მსხვილ სუბიექტს წარმოადგენდა და საერთოდ მსოფლიო პოლიტიკის მხრივ დიდი როლიც შექონდა. ჭადრაკს მოესწრება ამაზე აღარ გავაგზელებ საუბარს და იმ ფაქტორის გათვალისწინებით, რომ ჩვენ როგორც ასპინძელ ქვეყანას ჰქონდა როგორც ვაჟთა ასევე ქალთა შეჯიბრებაში ერთმაშად სამ-სამი გუნდის გამოყვანა, რაც უპრეცედენტო მოვლენაა ჩვენთვის, ქართველებისთვის. ანუ რეალურად ჩვენ ჰქონდა შესაძლებლობა საქმეში გვეხილა, უშუალოდ როგორც ეროვნული ნაკრების, ასევე აი ასე დავარქვა შუა და უმწმესი ასაკის თუ რაზეა დაყრდნობილი საჭადრაკო სამყარო. ჩვენ დღევანდელი გაცემის სტუმარი გახლავთ გამოჩენილი ქართველი დიდოსადი ბატონი ლაშა ჯანჯღავა. მე ხა სინდისი არ მომცემს უფლებას, რომ ეხა ბატონ ლაშას არ ჭირდება ფართო საზოგადოების წინაშე წარდგენა, 2-0 სიტყვა არ მოგახსენო, თავის დროზე დიდებული მოჭადრაკე და რომ არა ეგრეთ წოდებული სლენგისთვის ბოდიში და ლიხი ძივინოსტეი ბატონ ლაშა ჯერ როგორც მოჭადრაკე გაცილებით დიდ და მისი უკვე უმსხვილესი ბიოგრაფია საკმარისია და ნებისმიერი მოჭადრაკისთვის შეიძლება იყოს ასე საოცნებო გადაუჭარბებლად, რო თქვა, და როგორც მსვლელი დღეს თანამედროვე ქართული საჭადრაკო სამყარო მთლიანად დგა ორ გამორჩეულ სპეციალისტზე, ბატონი ლაშა ჯანჯღავა და ხვიჩა სუბადაშვილი. ისინი მეგობრები, თანამოაზრეები გახლავთ და გარდა ამისა, უბრალოდ არის ერთი განსხვავება, საერთოდ აი ეს მსმენია, ალბათ ბატონი ლაშა არ ვიცი, ხლა არ მიწყეს, რომ უბრალოდ რაღაც ნაწილი არის, რომელსაც მიეშინეო თითქოს ბატონ ლაშასთან მუშაობა რთული, ამაზე ყოველთვის ისეთი სიმწრით მეღიმება ხოლმე. არანაირი სირთული არ არის, უბრალოდ ბატონ ლაშას აქ ერთი რამ, აი რა განსხვავება სხვადასხვაორის ამ ორ დიდებულ და გამოჩენილ მოღვაწეს შორის. ხვიჩას აქ აი კლასიკური კარგი გაგები და ეს ქუთაისური კიცი კიცმაძური ვიცი ბავშვთან ბავშვში დიდთან დიდი. ბატონ ლაშასთან როცა მიდიხარ სამუშაოდ, არის ერთი რამ, უნდა კონდეს სათანადო დონე, უნდა კონდეს სათანადო ცნობიერება, საქმისადმი ცოტა სხვაგვარი დამოკიდებულება. ასეთ შემთხვევაში ანუ უნდა რაღაც კატეგორია საკმაყოფილებდე, რათა შემდეგ შეძლოს ჯანჯღავამ აი იმ შედეგის და რეზულტატის მიღება, ანუ სათანადო ფუნდამენტის ახლები. ბატონო, არ მეთანხმები, ჯერ მოგესალმებით უპირატესად და აი ხო არ არის ეს. მოგესალმებით ბატონო დიტო, განახლებულ სტუდიაში წარმატებებს გისურვებთ, თქვენს ერთგულ მსმენელებს მივესალმები. Ну, რა ვიცი, როგორ გითხრათ? არა, ეს არის პროფესიული, ხო? ხვიჩა, ჩემი მეგობარია, დიდებული სპეციალისტია, ერთ-ერთი, ასე ვთქვა, წამყვანი სპეციალისტია არა მარტო საქართველოსში, მე ვთვლი მსოფლიოში და ну, ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენი ხედვები გვაქვს და ვცდილობთ წლებია თუ დამეთანხმებით თქვენს და ეს უკვე ისტორია, თუ ვინმე ახალთაობიდან რამეს მიაღწია, უდიდესი ნაწილი ჩემი და ხვიჩას აღსაზრდელები გახლავთ. სხვა შორის მინდა აღნიშნო, რომ თქვენ ქონდათ მშვენიერი საჭადრაკო კლუბი, იყო ძვირფასო მეგობრების ხო კერძო კლუბი, რაღაცა მინიმალური სკოლა უკასრავად, კლუბი კი არა, სკოლა კი ბატონო, და მინიმალური გადასახადი, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენში უკვე რამდენიმე ათეული წელია ინტელექტში თანხის გაღება არ გვსურს, შეიძლება გადავიხადოთ ბავადიეთ წვანე ჩაიში 120 ლარი, მაგრამ არ გადავიხადოთ ჭადრაკში. ძალიან მიზერული თანხა იყო გადასახდელი სამწუხაროდ ფინანსურად. ჩვენ არ გვყავდა სპონსორი ბატონო დიტო, სუფთა ენთუზიაზმზე ვიყავით ამ სკოლის და ხან თქვენ შეეხეთ ამ თემას, მე განვავრცობ სუფთა ენთუზიაზმზე და ამ სკოლის ჩამოყალიბების იდეა გახლდათ მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ რაღაცა აის ხრელი მოზარდა ჭანდრაკში ამოგვევსო და ბავშვებს რო არა აქ საჭანდრაკი საკმაოდ ძვირადღირებული სპორტის სახეობა გადასახდელი, ნუ დაახლოებით 10% დავაწესეთ გადასახადის. აქტიურად ვინც ვიყავით ძნელები გამოდიოდა რომ უსასყიდლოდ ვემსახურებოდით ჭანდრაკს და მოზარდებს, თუმცა სამწუხაროდ ამანაც არ გაამართლა, იმიტომ რომ სპონსორი არ ყავდა ჩვენ და ფაქტიურად ეს
მე ვფიქრობ რომ კარგი პროექტი ჩაიშალა და აღარ არსებობს აღარ ფუნქციონირებს. აი ბატონო და შარშელიბა აქვე არ ვისარგებლო შემთხვევი და ერთი საგმოდი ისეთი მტკივნეული კითხვა აი უშუალოდ კი მეოხი კი ბატონო ერთი გასაგებია მაგრამ თქვენი აზრით უკვე აქ არ ამარტო ჭადრაგზე არ საუბრობ რით არის გამპირობებული რომ ქართული საზოგადოება უშუალოდ ინტელექტის მიმართ სულ უფრო და უფრო იცით ну და რბილად რო თქვა ცივდება იცით აი უკვე მის როლს მის მნიშვნელობას მე აღარ ვლაპარაკობ დატვირთვას აი უშუალოდ აი თქვენ სკოლასთან დაკავშირებით იგივე კიდე ერთი ნათელი მაგალითი იყო როცა გეძლევა ამის შესაძლებლობა და ამას არ იყენებ ну მხედველობაში მაგ იგივე ამ შემთხვევაში არა მეოხი არამედ ფართო საზოგადოება ოჯახები ვისი შვილები ხო წარმოგიდგენთ მე ხა წარმოვიდგინე საკუთარი თავი რომ ხა ჩემი შვილია შვილიშვილი ყოფილიყო და ხა ესეც სკოლას ხა მე ხა დღეს რა ვიცი ვერ ვიოცნებებ ხო ვერც მაშინ ვერც მოდი ჩვენ ჭანდრაგზე ვსაუბრობთ და ჭანდრაგზე გავაგზავნოთ ეგ ზოგადი პრობლემაა ჩვენს ქვეყანაში მაგრამ მე ჭანდრაგზე ვისაუბრებ სხვა ასე ვთქვა ჩრეებს არ შევეხები ჭანდრაგში ჩემი აზრით უპირველესი ასე ვთქვათ პრობლემა გახდა ის რომ აი ეს სკოლებში ჩემი აზრით კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ისწავლება არასწორად ჭანდრაგი ასე არ უნდა იყოს იმიტომ რომ შობელი ყველა არ არის გათვითცნობიერებული სათჯობია ვთქვათ მიიყვანოს და არ არის ჩამოყალიბებული რომ მისდიოს პროფესიულად ჭანდრაგს თუ არ მისდიოს და ჭანდრაგში როდესაც სკოლაში როდესაც ჭანდრაგი გაკვეთილი სახით ტარდება 45 წუთი და იქ 18-20 ბავშვი ზის იქ ჭანდრაგი ვერ ისწავლება და ეს ნიჭიერი ბავშვები იკარგებია მშობელს გონია რომ ჭანდრაგს სწავლობს სკოლაში ან კერძო სკოლაში ან საჯარო სკოლაში და ეს არის ძალიან სტარი შეხედულება. თუმცა ვარწმუნებ ბატონაშე რომ ეს არის მხოლოდ პოპულარიზაციის მიზნით, იქ მაქსიმუმ შეიძლება სულების გაკეთება ისავლო ბრმად და ამით რო არ შემოიფარგლები და აქ რო ჭადრაგს ვერ ისავლი, რა ვიცი, იცით? არა, მე გეთახმებით, მაგრამ მე ორი მომენტი ბატონო დიტო, ჩვენ რა გვინდა? განვავითაროთ მასიური ჭადრაგი თუ განვავითაროთ პროფესიული და თუმცა ერთი მეორეს არ გამორიცხავს. მაგრამ მასიური ჭადრაკი რომელ ქვეყნებშიც არის განვითარებული მე სხვადასხვა მრავალ ქვეყანაში მუშავიავ წელად მიწევდნენ იქ შედეგი არ არის და მე მგონი ეს მოდელი საქართველოსთვის ვერ გამოდგება იმიტომ რომ ჩვენ ვართ პატარა ქვეყანა ჩვენთვის ნებისმიერი სპორტული წარმატება აი ჩვენი რეგბისტები რომ მოიგებენ ჩვენი ჩოგბურთელი რომ იგებს ეხა ტურნირებსა როგორი სიხარულია და როგორი სტიმულია ჩვენი ერისთვის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის ამიტომ ჩემი აზრით თვითონ სპორტში რაღაც კანონში ცვლილებებია და უნდა ჩვენი სპორტი წავიდეს უფრო ასე ვთქვათ პროფესიონალიზმისკენ და რაღაც მცირე კუთხით მასიური სპორტის განვითარების კი იმიტომ არ შეიძლება რაღაც კოპი პეისტით სხვადასხვა ქვეყნიდან გადმოიღო შენ ავტომატურად რაღაცა თუ ამერიკის შეერთებულ შტატებში კარგია ის არ შეიძლება ან რუსეთში კარგი საქართველოს კარგი იყოს ჩვენ ჩვენი მოდელი უნდა შევქმნათ რომელიც იქნება მორგებული ასე ვთქვათ ქართულ ცნობიერებაზე ქართულ ტრადიციებზე ქართულ მენტალიტეტზე და ამის მიხედვით მივიღოთ კანონი სპორტისაც და ასე ვთქვათ ჭადრაგშიც ამ მიმართულებით უნდა ვიმოძრავოთ. ეს არის ჩემი პირადი აბსოლუტურად გეთახმებით, მაგრამ ისე მასიურობას რაც შეეხება ბადულაში, აქ ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ჩვენ ისტორიულად გქონდა ამის მაგალითები, იგივე იმ არავაცახცენებელ საბჭოურებოქაში, მაგრამ როცა მაქსიმალური ჩართულობა იყო ქართული საზოგადოების ჭადრაგში, ამას პრაქტიკული შედეგიც მოქონდა, ნუ იმ არეალით რისი შესაძლებლობაც ჰქონდა მხედველობაში მაგ პროფესიული ჭადრაგი და გარდა ამისა ბანალაშე მთავარი განსაზღვრელი თუ გნებავთ ერთგვარი კატალიზატორია ინტელექტის ამაღლების ხო ის ეგრეთ წოდებული IQ რისი სერიოზული დეფიციტის გვაქვს და რაზეც საჯაროდ საუბრობთ ამდენი ხანია და ვამბობთ რომ უბრალოდ აი ეს მით უმეტეს პატარა ერის მომავალი და განვითარება სწორედ მის ინტელექტია და მეორე მომენტიც არის ბატონო დიტო ალბათ მშობლების უმეტესობა მას მიაჩნია რომ უმჯობესია თქვათ რაღაც ენები ისწავლონ კომპიუტერული ისწავლონ სხვადასხვა ტექნიკური საგნები ისწავლონ და უფრო მეტ პერსპექტივას ხედავენ მათი შვილების მომავალში ვიდრე თქვათ
ჭანდრაკის ასე ვთქვათ საფუძვლიან შესწავლაში. Ნუ ეს სამწუხარო რეალობაა. მაგრამ ის რომ აპატიეთ იმ ტექნიკური საგნების მხრივ უხეშად რო ვთქვათ მომიტევედა ესე ცოტა ჯიქური ნათქვამია რომ ტვინის გახსნას ანუ ცნობიერების მაქსიმალურ ვარჯიშს და განვითარებაში ძალიან დიდ როლს და დიდ როლს თამაშობს და ხელს უწყობს ეს ვერ გავაგები. არა, ეს მასიურად ჩვენმა საზოგადოებამ ალბათ ვერ გაიგო. ამიტომ ამ მიმართულებით არის სათანადო ასე ვთქვათ სამუშაოები ჩასატარებელი გასვლა უფრო ფართო მასებში საზოგადოების უფრო მეტი რეკლამირება ჭანდრაკის და ასე ვთქვათ რა სარგებელი მოაქვს ჭანდრაკს აი ეს ნაბიჯები არის განდასადგმელი და ნუ ჩვენი საზოგადოება ყოველთვის ქართველი ადამიანი ნიჭიერებით გამოირჩეოდა და რა თქმა უნდა ალღოს აუღებს რომ ასე ვთქვათ ეს ძალიან ბევრი დადებითი ფაქტორია ბავშვმა რო იაროს ჭანდრაკზე უამრავ უნართვისებებს უნვითარებს ანალიტიკურ უნარს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე შემდეგ თავარი ბანოლაშე ბოლო პერიოდში იმას რეალურად ვცდილობთ რომ გავახარცხულოთ მართებულად გავახარცხულოთ ის მოსაზრება რომ თითქოს ეგრეთ წოდებულ ჰუმანიტარს არ ძალუც პირიქით ჰუმანიტარისთვის არის ყველაზე უპრიანი ჯადრაკი რომ სწორედ მას ეხმარება იმ ტექნიკური საგნების დაძლევის და ათვისების პროცესში და უდიდეს როლს თამაშობს. აი ესე ხო იცით ხსმენიათ ხო? არა, რას ლაპარაკობ? არა, ეხა ყველა მსოფლიო ჩემპიონი და ევროპის ჩემპიონი ვერ გახდება და არც ითქობს. ამას არავინ აკი ისევ თქვენთვის და თქვენ სასარგებლოდ არის. მე რა თქვენ რაბძანეთ ენებთან დაკავშირებით წარმოუდგენელია რომ მოჭადრაკე პარალელურად ენებს არეუფლებოდეს, ხო რა ვიცი, ეგეთი გამონაკლისი ბოლო პერიოდში ვერც გავიხსენე ხა დიდებზე და იმ ეგრეთ წოდებულ შვეცილებზე არ ლაპარაკობ, სადაც საერთოდ მსოფლიო საჭადრაკო სამყაროს არ ვიცი. პროფესორი მე მგონი ეხა იმის რამის დარაჯის ზე გავდათ აკადემიკოსზე ყვევით არავინ არ ყოფილა ხო ეხა გაუნათლებელი მოჭადრაკე ესეთი მცნება არ არსებობდა ხო გეთანხმებით აბსოლუტურად ყველაფერში რაღაც დროის დეფიციტიც არის იცით რაღაც დროც დაჩქარდა აი შო მაგალითად კერძო სკოლებში როგორ არის იცით შობელი რომ მუშაობს ურჩევნია რაღაც გახანძლივებულის სახით იყოს და იქ ჭანდრაკი და ჭანდრაკს ვინც ასწავლის კერძო სკოლაში ფაქტიურად ძიძის ფუნქციები აქვს ჭანდრაკი მშობელი მოვა 6 საათის შემდგომ სამსახურიდან სკოლაში გამოივლის და წაიყვანს ბავშვს იქ საგნებსაც სწავლობს და ნუ ფაქტიურად თითქმის ყველა პრობლემა მოხსნილია აი ეს ბევრი ფაქტორია მაგრამ ამის ასე ვთქვათ აა გამოსორება შეიძლება გამოსორებაში რას გულისხმობ რომ უფრო მეტად რა ასე ვთქვათ მოვაქციოთ ჭადრაკისკენ და ნიჭიერი თაობა ჩვენ ყავს და ეს ნიჭიერი თაობა აღმოვაჩინოთ და ასე ვთქვათ გავზარდოთ კიდე ახალი ნონა გაფრინდაშვილები და მაია ჩიბურდა ესეც რომ არის ბადოლაში ალბათ ამეთანხმებით რომ როცა დღეს საუბრობ თაობის ეგრეთ წოდებულ ზომბირებაზე აი ზუსტად ამ პროცესის თავიდან აცილების მხრივ ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული არის ჭადრაკი. ჭადრაკი რომელიც გონებას მაქსიმალურად შეიძლება ითქვას, აი უხეშად 100 კი არა 110% შეიძლება გახსნას ბოლომდე ის ნაცრისფერი უჯრედები და ადამიანის როგორც პიროვნების, მისი ფსიქოლოგიის და მისი განათლების და ხედვის შემოღალების პროცესში უდიდესი როლი ითამაშოს, ხო? აი მე ხშირად მომყავს ხოლმე, ხო, გენიოსები ხე არ ვადარებ, მაგრამ აი რატო დაკარგა უბრალოდ ალიოხინმა მსოფლიო ჩემპიონობა, ნუ წარმოუდგენელი იყო უბრალოდ ისეთი მთვრალი იყო ბოლო მატჩზე, უკვე რომ ფიზიკ გურად ვერ მხიზდებოდა ფიგურებს ვერ ხედავდა თორე აი სადღაც ერთი ბოტლით ნაკლები რო დაელია კიდე დარწმუნებული ვარ მაშინ ალიოხინი წავგები არიყო ხო ბატონაშ აი გენი ან მე ვამბობ გენის იდეა ეს და მნიშვნელობას ხო ბატონო კეთა ბატონაშ ეხა რა თავარია ეს მნიშვნელოვანი ჩვენი უმსხვილესი ეს ფორუმი არა მარტო საჯადრაგო კიდე ერთხელ ხაზე მინდა გავუშვათ ჩვენს ქვეყანაში მსგავსი ფორუმი არ ჩატარებულა ეხა ჩვენ სანამ ორი წუთი სარეკლამო ჯრამდე ხედულობაში მაქვს მსოფლიო საჯადრაგო ოლიმპიადა და მას თან ახლდა რიგით 99 კონგრესი, სადაც ჩვენთვის ქართული ჯადრაგის და სპორტული საზოგადოების მოხდა ორი მნიშვნელოვანი მოვლენა. ეხა პლუსიც იყო, მინუსიც, მინუსი იყო, რომ ეხა დორკოვიჩმა მოიგო არჩევნები და ამის შესახებ არ მინდა გავრცელდეს. ეს საერთოდ სხვა გადაცემის და სხვა ფორმატის თემა არა სპორტული, იმიტომ რომ სპორტთან დორკოვიჩის არჩევას მერწმუნე და არაფერი საერთო არ გონდა, თუმცა აი ჩვენთვის მოულოდნელი და სასიამოვნო იყო ერთი უწესიერესი კაცი მოდესტი გამოსილი საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის გენერალური მდივნი ჩვენი ცნობილი არქივარიუსის ბადონ აგაგიაშვილის ვიცე-პრეზიდენტი ვიცე-პრეზიდენტის პოსტის დაგავება და ზურა ალექსევიჩმა შეინარჩუნა აი ესე უდრტვინელად ევროპულმა საჭადრაკო სამყარომ ზურა აზმაიფარაშვილს ცალსახა დაუჭირა მხარი 97-98%-იანი უპირატესობით კი ეული ალტერნატივა იყო და 4 წელი ზურა აზმაიფარაშვილი ევროპული ჭადრაკის ფედერაციის სათავეში დარჩება რა ჩვენთვის არა მარტო იმიტომ კი ეს ჩვენ თანამეულო
ჩვენი ქართველი, არა უბრალოდ იქ ძალიან დიდი დახმარება ეწევა შეძლების ფარგლებში და ხანდახან იმაზე მეტი შეიძლება ითქვას და არ გავრცელდე ქართულ ჭადრაკს. აი ეს ორი ფაქტორი, ხო? მე უერთდები თქვენს მოლოცვას ორივესთან, მათგანთან ათეული წლები ურთიერთობა, მეგობრობა მაკავშირებს და ეს არის პირველი პრეცედენტი, როდესაც ორი ქართველი არის ფიდეს საპრეზიდენტო საბჭოში. ადრე მხოლოდ კირსან ილუმჟინოვის, ასე ვთქვათ, პრეზიდენტობის დროს იყო ორი რუსი, მაგრამ დღეს არის ორი ქართველი და იმედია ისინი როგორც სოფლიო ჭადრაკისთვის, ასევე ქართული ჭადრაკისთვის ბევრ სასიკეთო საქმეებს გააკეთებენ. კიდევ ერთხელ ულოცავ მათ თქვენი ეთერიდან და უსურვებ წარმატებებს საერთაშორისო არენაზე. თან არ შეიძლება სიამოვნები და არ აღვნიშნო, ეხა სტაჟიან ქომას კარგად ახსოვს, რომ თქვენ მოჭადრაკეობის ხანაში ორივე თქვენს და ზურაც იყავით თანაგუნდელები და ესე პირდაპირ გაგები დაფაცესიც გეჭირათ. ეხა იყო ის პერიოდი, უკვე გენკას ეხა კი არ ვაგრინებ ზაიჩიქს, მაგრამ ეხა ზაიჩიქი არ იყო გეცავონ, უკვე თქვენ იყავით შემოსული ასპარეზზე უკვე და სერიოზული გუნდი. ეს იყო თავმა შეიძლება ითქვას ბადონლაშა, რომ ქართული ჭადრაკის ისტორიაში საუკეთესო გუნდი, ხო? ნამდვილად, ერთ-ერთი საუკეთესო. მე არ თქვენი ნებართვით, მე მაინც ვიტყვი უდაოდ საუკეთესო, იმიტომ რომ მსგავსი ანალოგი, აი ნეტავს იყოს და ნეტავს ხდებოდა. ბადონაშა, ეხა ჩვენში შენს გაცემაში ბადონას არ გელმოჭა, რომ თავარი ძირფასო მეგობრებო, როგორ აფასებს ბადონი ლაშა ჯანჯღავა უშუალო საქართველოს ნაკრები? 6 ნაკრები გუნდი იყო წარდგენილი ბათუმში, 3 ქალთა, 3 ვაჟთა და აი ამის შესახებ ლაშა ჯანჯღავასთან ერთად რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. Sport Time. Radio Imedis პირდაპირ ეთერში. დიტო მარინა შულთან ერთად. ვაგზელებ ძვირფასო მეგობრებო ჩვენს ტრადიციულ სპორტულ ток-შოუ Sport Times და შეხსენოთ, რომ ჩვენ დღევანდელი გაცემის თემარი გაახლავთ გამოჩენილი ქართველი დიდოსტატი და საქართველოს ერთ-ერთი საუკეთესო მწვრთნელი ბატონი ლაშა ჯანჯღავა. მაშასე ძვირფასო მეგობრებო, ბათუმი მსოფლიო საჯადრაგო ოლიმპიადა, სადაც საქართველო ერთბაშად 6 ნაკრებით იყო წარდგენილი. ბატონ ლაშა, უპრიანია დავიწყოთ ეროვნული ნაკრებებით და დავიწყოთ რა თქმა უნდა ქალებით, მიუხედავად იმისა, რომ მეოთხე ნომრად იყვნენ ქართული მანები განთესილნი, პროგრამა მინიმუმი შესრულდა, პოდიუმი, თუმცა მე თავს მივცემ იმის უფლებას, რომ სამწუხაროდ გაჩნდა ძალიან ბევრი მსხვილი კითხვის ნიშანი, რაც უპირატესად უკავშირდება ჩვენი ქართული ქალების ნაჩვენებ თამაშის ხარის გარემოებათა გამო, რამაც რბილად რო თქვა ძალიან შეგვიწყო ხელი. მე ესე არ მახსოვს, რომ რომელიმე ქართულ გუნდს გამართლებოდა შვეიცარიულ სისტემაზე. მოიხსენებათ, ბევრი თქმულა და იწერება, რომ ის არ გახლავთ რბილად რო თქვა იდეალური სისტემა და აქ ბევრი ლაფსუსი, სადაც შეიძლება ძალზედ გაგიმართოს ამ პირუკო. ამ შემთხვევაში მოხდა ისე, რომ ორ უმსხვილეს გუნდს, ჩინეთს და რუსეთს, საერთოდ არ ვეთამაშეთ. სენსაციური მარცხი ყაზახებთან, რაც ვერანაირი კრიტიკა ვერ უძლებს, ფრე უკრაინელებთან, ეს იყო პირწმინდა წაგებული შემთხვევა და მე ვერც ვიხსენებ სხვადასხვაურის, რაც ჩვენმა ბელა ხოდენაშვილმა გააკეთა აჭარლების ყოფილ რძალ ნატალია ჟუკოვასთან. ისე დაბერდა ხო ყოფილ რძალი? აჭარლების ძალი კი ხო არ იყო არაოფიციალურად იყო ბატონაშვილი და არა იყო გახლდათ, იყო კი თან ძალიან მაღალ დონეზე თან. მოკლე არა, იმიტომ იყო ჟუკოვასთვის ბათუმის აერი განსაკუთრებით, ორჯერ ევროპის ჩემპიონი, ორჯერვე ბათუმში გახდა და სულ გვიგებდა დღემდე და ბელა მოუგო 100%-იანი წაგებული პარტია. ეგ სხვადასხვაურის ეხა სპეციალისტების იმას რო უკითხულობდი უკვე მაჩის ველობისას, რომ რატო არ ნებდება, უკირდა და მოკლედ გადავარჩინეთ და ინდოელებთან ფრე, სადაც იქ ორი ინდოელებს ხავ სერიოზული მოჭადრაკე, კი ბატონო, ჰარიკაც და ჰუმპი რა თქმა უნდა ლიდერი, მაგრამ ორივე დაფაზე ფრის შემდგომ, ეხა მესამე მეოთხე დაფაზე რო პარტია ვერ მოვიგე და აი ამ ფონზე, ესე იგი ბანონაშა აღმოჩნდით, არ ვიცი, მოდი ეს შევაფასოთ. აქ ორ მოჭადრაკესთან მადლიერების მეტი არაფერი გვეტყვის. ნანამ წყინვალე დაიჭირა დაფა ზაგნიძემ და ჩინებული შედეგი აჩვენა 10-დან 7 ნახევარი და ასევე ბელამ 9-დან 7 საერთოდ. ორივემ პირა დაფაზე მცირე ბრინჯაოს მედლები აიღეს და ორივემ დაუმარცხებლა. და აი პირველი მინდა გითხოთ ბანონაშა, რომ ბელა, რომელიც ასეთ ფორმაში იყო, უპირატესად ხედავდით სადღაც მესამე მეოთხე დაფებზე და აი რით იყო თქვენი აზრით გამპირობებული? ადრე ხა როგორც პირველ რიგში მე ვერ ვიქნები თქვენსავით კრიტიკული. მე მინდა მიულოცო ჩვენს
გოგოებს ეს წარმატება, იმიტომ რომ მედალი რასინჯისაც არ უნდა იყოს წარმატება. არა, მედალი კი. თუმცა მე ვისურვებდი და სურვილი მქონდა რომ საქართველოსი ტარდებოდა და ჩვენ ოქროს მედალი აგვეყო, თუმცა მესამე ადგილი ძალიან კარგი წარმატება, გოგოებმა იბრძოლეს და მაქსიმუმი გააკეთეს. მე ხა ესე დაწრილებით ვერ ვადევნებდი თვალს, იმიტომ რომ მე როგორც მოგეხსენებათ, მე თვითონ გახდით მამაკაცთა მეორე ნაკრების კაპიტანი და მწვრთნელი, ამიტომ ასეთი დეტალები არ ვიცი, თუმცა შედეგი არის კარგი. მე ვიტყოდი, რაც თქვენ აღნიშნეთ, ბელას თამანუ ნანა და ბელასთან ყველა მიბრძოლა კარგად, მაგრამ აი პარტია უკრაინისთან მაჩს ყველანი თავზე ვედექით და გულშემატკივრობდით და ბელა მართლა სასაული მოახდინა, აბსოლუტურად წაგებული პარტია ირწმინდა წაგებულ პარტიაში დაამარცხა ნადალია ჟუკოვა და მაჩი ფრედ დასრულდა. რომ არა, ეს ფრედ ჩემი აზრით გახდა ერთ-ერთი გარდამტეხი, იმიტომ რომ რომ წაეგო ჩვენ გოგონებს ეს მაჩი უკვე როგორ განვითარდებოდა, მოვლენები არავინ არ იცის. ამიტომ სული და გული თულოცა მათ და მე ვფიქრობ, რომ მათ აქვთ სერიოზული პოტენციალი კარგი მუშაობით, სწორი მენეჯმენტით. ალბათ ისინი კვლავ იბრძოლებენ უმაღლესი მედლებისთვის. ბატონოში აქ ქონდა პრობლემა ისე, ნუ აქ სათადარიგო მოთამაშე პირობითი მცნება, სათადარიგო ვლინდება უშუალოდ სპორტული ფორმიდან, ცოტა არ იყო საზოგადოებას გაუგვირდა, რომ ტრადიციულად უკვე ესე მყარად ნაკრებში სალი ხო ჩვენი სალო მილია ვერ მოხდა და უცე ბოლო მომენტში მოხდა არაბიძე, რომელიც ბოლო პერიოდში თითქოს მე ისე აღარ აი რით იყო გამპირობებული თქვენი აზრით? ეს იცით, მე გახლავართ სალომე მელიას ცნელიც, გასამეგობრული ურთიერთობა გვაქვს, წლებია ასევე მერიკო არაბიძესთანაც პერიოდულად მქონდა შეხება, მაგრამ ამ მატჩში ვერ დაინიშნა. ეს იყო ჩვენი გამოცდილი მცნელის მეგობრის, ბატონი ელისბარ უბილავასი, რომელიც ესპანეთში მოღვაწეობს და გახლავთ საქართველოს ქალთა პირველი ნაკრების მცნელი, რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი. ეს იყო მისი პირადი გადაწყვეტილება, რომ მატჩი დანიშნულიყო. ეს იყო საკმაოდ სარისკო გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ფაქტურად როგორც თქვენ ძანეთ, დალაგებული გუნდი, შეკრული გუნდი აგვისტოს თვეში ჩატარდა მატჩი, მაგრამ ეს მისი გადაწყვეტილება იყო თითქმის ერთი თვით ადრე. საკმაოდ სარისკო მე ვთვლი, მაგრამ ეს მან მიიღო. ის იყო ასე ვთქვათ უფრო ჩახედული, გუნდთან ის მუშაობდა და მატჩი ჩატარდა, სადაც ეს მატჩი მოკლედ რომ ვთქვათ, ჩვენ ვიყავით სამწვრთნელო შეკრებაზე ჩვენი ნაკრები, შორიდან ვადევნებდით თვალყურს, შემდეგ სოციალურ ქსელში დაიწერა ბევრი ამის შესახებ, თვითონ სალომემაც დაწერა და ბევრი მოჭადრაკემაც, რომ სალომეს პირველი პარტიის მერე ახთა საკმაოდ ცუდად მოიწამლა, სამათოში იყო და მთელი ეს პრელუდია ეხლა მე სიღრმეებში არ შევალაგ და დამთავრდა მერი არაბიძის გამარჯვებით და მოხდა გუნჩი მერი არაბიძე. და აი მეორე გუნჩი რო სალომე თქვა, ისეთი მისგან მოსალოდნელი შედეგი ვერ დადო, ფიქრობ ეს უფრო ფსიქოლოგიურ ფაქტორს უკავშირდება უკვე? ფიქრობ რომ სალომემ მიიღო სერიოზული ფსიქოლოგიური დარტყმა, იმიტომ რომ ფაქტიურად მთელი წლის მანძილზე რო ელოდები რომ გუნდში შენიქნები და გამოგიცხადები, რომ მატჩი უნდა ითამაშო, თუმცა კიდე გეუნებით ვერ ვადევნებდი მეორე გუნდის იმას, რამდენად ცუდად ითამაშა, როგორც თქვენ ძანეთ არ ვიცი, მაგრამ ვიცი რომ იბრძოდა ყველა პარტიაში თავად. არა, ბრძოლით იბრძოდა, მაგრამ აშკარად იგრძნობოდა, რომ ის სალომი არ იყო. შევდივართ ასე ვთქვათ, წინ უნდა რა იქნებოდა, როგორ იქნებოდა მე რო ეთამაშა სალომეს, ეგ არავინ არ იცის. მწვრთნელი იყო და ეს იყო მწვრთნელის რამდენადაც შემთთვის ცნობილია. რამდენადაც შემთთვის ცნობილია, ეს იყო ბატონი ელისბარ უბილავას გადაწყვეტილება, რომ ეთამაშათ მატჩი და გარკვეულიყო სათადარიგო მოჭადრაკის ბედი აი ამ შემთხვევაში. ქლიანობაში ბატონოში მაინც მიმაჩნია, რომ აი ზუსტად სწორედ სალომეს ეხარ ბილად, რო თქვა, არც თუ სასურველი ფორმის მიუხედავად, მოდი ასე ვთქვა, ასე ითქმის და მართებულია სპორტული ფორმის, ნუ იმ გარე მიზეზებზე არ ვსაუბრობთ. მეორე გუნდმა აჩვენა ჩინებული შედეგი თამაშში, სხვათა შორის ნამდვილად არ მისე მოულოდნელის
იგივე ერონოს არაფერი დაუთმოდა იქ სულ ერთი პარტიის შედეგმა განაპირობა. ბედის სულ ერთი ქული ჩამორჩა და აქ ყველაზე დიდი მოულოდნელობა, სასიამოვნო მოულოდნელობა იყო თავის დროზე საკმაოდ იმედის მომცემი, ნუ შემდგომ ოჯახი როგორც და მომცენებად ეხლა მშვენიერს ეს წარმოადგენელთა ცხოვრება. საერთოდ არც მეგონა რომ უბრალოდ ეს ახალგაზრდა ქალბატონი კიდე აქტიურ ჭადრაკთან რამე კავშირში იყო და ინგა ჭარღალაშვილი საოცარი თამაში ხო? ინგა პარტიები ითამაშა და შედეგი და თო ინგა ჭარხალაშვილი ყოველთვის გამოირჩეოდა ტალანტით ყოველთვის გამოირჩეოდა ტალანტით და ჩემი აზრით თუნდაც აი ეს თქვენ რასაც ვზარებთ ყოველთვის ბრძოლის უნარიანი იყო საქართველოს ქალთა პირველობებზე და მასთან თამაში არც ერთი ჩვენი წამყვანი ასე ვთქვათ დიდო სტატისტვის არ იყო მარტივი. მე ვფიქრობ, რომ ინგას ტალანტი კიდე უფრო მეტად შეიძლება ასე ვთქვათ გამწობილიყო. უბრალოდ საწყენია, რომ მართლაც ესეთი ნიჭიერი გოგონა დაიკარგა. ძალიან დიდი ჭადრაკისთვის, არა მარტო ინგა სამწუხარო დაიკარგა როგორც ქალთა, ისე მამაკაცთა ჭადრაკში. ვაი ვაჟებზე აღარც გეკითხებით, ნუ ვაჟებზე აღარ გეკითხებით კი არა, ასლაბარაკობ, ნუ ჯობავა ისევი ჯობავა დადგა, რომელიც უბრალოდ ნამდვილად საკუთარ თავს რო ვერ ახსნის და არათუ საზოგადოება ყავდა ნატურალიზირებული ბოლგა, ეს პირველი პრეცედენტი ხო? ვაშთა შორის ჩვენ რო მოწვევლიყავდა ხო ბატონაშა? რა სიტყვა დიდი ის შეპარინოვზე და აქაც მინდა გითხოთ რომ ხშირ შემთხვევაში შეპარინოვი მეორე დაფაზეც არიჭდა. მეორე დაფაზე ის და მომიტოვეთ გასო ახლობელია ჩემი და ბებერი მიშა რომელიც დააბერტა მიშიგო დააბერტა ჯეთარა მიშა მიშა დააბერტა მიშა არის ახალგაზრდა ერთ-ერთი ყველაზე ენერგიული და კარგი მოჭადრაკე ზვინავს მშვენიერი რომ ადამიანია და მე ვფიქრობ რომ ის ქართულ ჭადრაკში კიდევ იტყვის ხო მაგრამ გუნზერას იტყვი ბადლო შეიძლება უცე ჩვენ ქონდა ორი დღისი გამგეობის ხდომა ჩემთვის ძალიან საპატივსაცემო ადამიანმა ქალბატონმა ნინო გურიელმა რომელიც კაპიტანი გახდა თუ ცლად მიმოიხილა გამგეობაზე და როგორ შეახასა დავიდოვნა? Ну, რა თქმა უნდა, არისო დამაკმაყოფილებელი შედეგი, მეც ველოდებოდით თქვენ ბაადური ახსენეთ, ბაადური არის ალბათ ყველა დროის ქართული მამაკაცთა ჭადრაკის ყველაზე წარმატებული მოჭადრაკე, მოდი მე ასე ვიტყოდი, მაგრამ ბაადურს ჰქონდა მძიმე პერიოდი, იმიტომ რომ ოლიმპიადამდე ერთი თვით თქვენ ახევრით ადრე დედა გარდაეცვალა, ეს ძალიან ძიმე იყო მისთვის და მოდით ასე ნუ განვიკითხავთ ბაადურს, ძალიან ძიმე მომენტი ჰქონდა და მასე ამან ძალიან იმოქმედა, იმიტომ რომ მისთვის ყველაზე ახლობელი ადამიანი დაკარგა და აქედან გამომდინა. რაც შეეხება ჩეპარინოვ, ჩეპარინოვმა ნამდვილად კარგად ითამაშა, კარგი მოჭადრაკეა, კარგი თეორიტიკოსია, ხა სხვა საკითხია რამდენად მოწვევა გამართლებული არის ამაზე სხვადასხვა შეხედულებები, ზოგს მიაჩნია რომ ჩვენ ჩვენი რესურსებით უნდა ვიბრძოლოთ, ზოგს მიაჩნია რომ ეს გამართლებულია ლეგიონერის მოწვევა, თუმცა არ ვიცი ამას დრო აჩვენებს. არა, ის რომ მეორე დაფაზე არ გაგუჩერეს, იცით ეს მეორე დაფაზე, იმიტომ რომ უფრო მაღალ დაფაზე ასე ვთქვათ, ალბათ მიაჩნდათ კიდე გეუნებით ის გუნდი იყო თავის წნელებით, თავის ორი წნელი ყავდათ, კაპიტანი იყო დავიდოვნა და ისინი წვეტდნენ და თავის სტრატეგია, მე არ ვიცი რა სტრატეგია იყო, სავარაუდოდ მაღალ დაფაზე ჩეპარინოვს ალბათ ქულები უნდა მოეტანა და ეს ჩანაფიქრი ჰქონდათ მათ ძირითად. ეხლა რა შეიძლება სანამ თქვენ გუნდ შევეხებით ბადონაშა, მესამე გუნდი აქ სხვათაშორის აი ნოე თუთისანი, ლუკა ობოლაძე, ნიკა პეტრიაშვილი, ნიკა კაჭარავა და გიორგი სიბაშვილი. დავიწყოთ იმით რომ უმწმესი ასაკის პეტრიაშვილის და კაჭარავას და ობოლაძეს სამივე, თუთისანიც არ არის დიდი ხო, ეს არის ფაქტიურად აი დღეს რაც იკვეთება ჩვენი ყვალინდელი დღე რესურსის და აი სიბამ გაგვახარა ამ ჩვენმა განხელმა ბიჭმამ, ჩვენივრად ცხრიდან ვაკულა იყო და ეს ხუჩა სუბადაშვილის აღზრდილი გახლა და ხუჩა მასი იყო ფრიად უკმაყოფილო რომ ის ერთადერთი ქულა, ანუ ერთადერთი პარტია მოსაგებ პოზიციაში, არ ვიცი მაგრამ რა დაემართა ნიკიდა მოროზოვთან მოლდოველ მოჭადრაკესთან წააგო, თორე შეეძლო მართლაც ფენომენალური 100%-იანი შედეგი დაეფიქსირებინა ხო? კი მე ულოცავ ახალგაზრდების ნაკრებს წარმატებულ გამოსვლას, ეს ნამდვილად გმირობა იყო როგორ იბრძოდნენ, მე
თითოეულ მათგანთან, ნუ გამონაკლისი გახლავთ პეტრიაშვილი და კაჭარავა არ მიმუშავია, თორე წლები მუშაობდი თუთისანთან, წლები მუშაობდი სიბაშვილთან, ასევე ობოლაძესთან და ეს გახლავთ ფაქტიურად მამაკაცთა ჭადრაკის მომავალი, ქართული მამაკაცთა ჭადრაკის. აი ეს ხუთეული შეიძლება ითქვას. დიახ, ეს ხუთეული შეიძლება ითქვას, რომ მომავალი გახლავთ და ასე ვთქვათ, შემდგომში საქართველოს ჭადრაკის ფედერაციამ ამ ახალგაზრდებს განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაუთმოს და რეალურად ასე ვთქვათ, უკვე დროა რომ ეს ბავშვები, ბავშვებსაც ვეღარ ვიტყვი, ნუ ჩემთვის ბავშვები არიან ისინი, იმიტომ რომ ადარა ასაკია რომ გავიდნენ საერთაშორისო ასპარეზზე, მეტი ტურნირები უნდა დაუფინანსდეთ ამ ახალგაზრდებს და მეტი ხელშეწყობა ჭირდება. შედეგი იყო ბწყინვალე, მათი ბრძოლა იყო ბწყინვალე და გული და სულით ულოცავ, ნამდვილად გაგვახარეს თავისი ასე ვთქვათ შედეგითაც და ბრძოლის უნარიანობითაც და ეს ტემპი არ უნდა დავარდეს. აი ეს არის მთავარი, მათი ეს აღდგინება, მათი ეს ასე ვთქვათ შემართება არის ასე ვთქვათ მხარდასაჭერი ახლა ყველანაირი ხერხით და ყველანაირი მეთოდით. ბატონო, ერთადერთი იცით რამაში ფოთებს, რომ ყველა თაობაში დამეთანხმებით, ხო, თითქმის ეხა ჩვენ რომ ქართული ჭადრაკის ისტორიას გადავდოთ, მათ შორის აი თქვენ თაობის ყოველთვის იყო ხოლმე, ესე იგი, ეს რესურსთან და საკმაოდ ისეთ სერიოზულ, სოლიდურ რესურსთან ერთად იკვეთებოდა ლიდერი და ამ თაობაში მე მეჩვენება თუ იცით არ ჩანს ლიდერი, იცით, აი თქვა იგივე ჯობავა რაც ბძანეთ, ხო, რომ აი ჯობავა და მე მოყვებოდა, ხო, არანაკლებ ნიჭიერი, ესე ვითხოდი, ეხა ხო იზორია, ნუ კი ბატონო, ეხა ჯობავას მართალი ხარ, სხვა ფენომენალური, ეს გენიალური მონაცემები ქონდა, ხო, ეხა ეგ კიდე ერთხელ დაამტკიცა იზორია, რომ მას საკუთარი ხელი სამძღოვრო დაასამარა, საკუთარი კარი რამდენიხანი სერიოზულ დაფაზე არ ხო და ეგრეთ წოდებული ტოპნიკის, ეხა ამერიკის შეერთებული შტატების პირველობაზე ისე აყირავა ტოპ 5-ეულის ორი წარმომადგენელი, აი ესე პირდაღებული უყურებდით პარტიებს. მოდით ეხა შეკითხვას დაგიშმევთ, მე პირიქით იქით დაგისვავთ. რა ხდება? ეხა ავიღოთ აი ეს თაობა. ჭედლიშვილი, ჯობავა, გაგუნაშვილი, ფანსულაია, იზორია. ესენი იყვნენ სულ ვარსკვლავები. ვიყავდა აზერბაიჯანს? აზერბაიჯანს ყავდა სამი მოჭადრაკე, რაჯებოვი, რაჯებოვი, გაშიმოვი და შაღრიარ მამედია. და მამედიაროვი შაღრი. თუ შეიძლება მეოთხე რაუფ მამედოვი, ხო? ხო, რაუფი მეცამოვი და კიდე. აი ეს გუნდი გახდა ევროპის ჩემპიონი, ხო? ჩვენი ბიჭეთ იგივე იზორია ახსენეთ, ხო, წავიდა, წლები არ უთამაშია და კარუანა და ნაკამურა მოდიშით, ამოაყირავა და ამო რაშია საქმე. აი მე თქვენ გეკითხე, რატომ მოხდა ისე, რომ განვითარდა აზერბაიჯანელების გუნდი, ჩვენთან რატო არ მოდით? ნუ დავაბრანებთ, რომ ჩვენ ხაი ქართველების არმაცე არ არიან სარმაცები, იმიტომ რომ მე წლები მუშაობდი ამ ბიჭებთან და ვიცით გამოდებული მათი შრომის ფასი. ეს იგი რაში მე გეკითხები? გამონაკლისი იყო მერაბი, რანიჭი და განიავა. აი მერაბიზე შეიძლება. ხო, მერაბი წლები მუშაობდი მე და 18 წლის დავიდა მსოფლიო რასაკვირა გრიშუკი და იმეს მოროსევიჩუგები. ამ მომენტში ჭირდებოდათ ამ გინდა იზორია, იზორიას მომგები ადამიანი იშვიათ, გინდა ჯობავა, გინდა მიშამჭელი, გინდა ლევან პარსულა, ვარსკვლავები იყვნენ ესენი სამ. რატო დაიკარგა? კაი გაგები თუ ამო? მე დაიკარგა იმას გულისხმობ, რომ გაცილ შენ შეგვეძლო ტოპ ვარსკვლავები ყოლოდას. აი მე გეუბნები ჩემ პროფესიული იმას. ესე იგი რაღაცა მექანიზმი იყო მორღვეული, ხო, ქართულ ჭადრაკში და მენეჯმენტში, არა? რა თქმა უნდა, ნუ დავაბრალებთ, მოდით ხშირად გვესმის, რომ იცი ზარმაცები არის. ეს არის არასწორი დამოკიდებულება და არასწორი მინ. მე მათთან სათითაოდ ვისაუბრია და ესე არ არის რა. რაც არ ქონდათ ის ხელშეწყობა, რაც იყო, მოდით ასე ვთქვათ, აზერბაიჯანში. ეს არის სიმართლე. არა თუ იმის მეასედი არ იყო სამწუხაროდ. ეს დაუწერელი კანონია, ძვირფასო მეგობრებო, 80-იანი წლების მიწურულს ერთმა საკმაო ჭვიანმა და პატრიოტმა ქართველმა კაცმა ბრძანა, რომ ფულით ინტელექტს ვერ იყიდი, მაგრამ ინტელექტის შესანარჩუნებლად ფული აუცილებელია და ეს მე არ მინდა, რომ აი ეს თაობაც, ეს თაობაც, ვინც თქვენ ახსენეთ, ბირთვი ვინც იყო მესამე ნაკრების, რომ ესენიც ისე ჩაიკარგან, როგორც აი ისრაელი თაობა, ისევე როგორც გოგოების თაობა.
ოდის ვიხდი და გოგოების დაომა ნაზი პაიგიძე ქეთი წაწალაშვილი მარიამ დანელია სოფო გურამიშვილი რომელიც უნდა ვინმე არ გამოუჩეს ახლა მომიტევს ესენი უნდა ყოფილიყვნენ ამ ნაკრების ასე ვთქვათ სვლა საძარიან ახლა ეს გო ერთი ამერიკაშია მეორე ქეთი დაკავებულია სულ სხვა საქმეებით სოფო გურამიშვილი არ თამაშობს ასე ვთქვათ ნაზი პაიგიძე გავიდა და ამერიკის მოკა რატო გეკითხები რაშო კითხვებს რომელსაც პასუხი არ არის არავინ არავის არ ბლოკავს მაგრამ ანიშგირის მეუღლე გაახლავს სხვათა შორის ეხლა შეხოჩიც არ ვიცი სოფიკო რაც მოიყვანა მე გირი მოუკლო თამაშდა მე აგედან გამომდინარე თაობელთა სვლა უნდა წავიდეს ნორმალურ რეჟიმში დღეს ეს პრობლემაა ქართულ ჭადრაკში მოზარდთა ჭადრაკი არის განსაკუთრებული ბალნაშა თქვენ რასაც ზარნებთ ეს არის ეხა ელემენტარული ჭეშმარიტება მაგრამ აი იმ მასშტაბით აი ეხა თქვენ როგორც შეძლებთ და სხვა მართლა არ არსებობს გამოსავალი ну тлад ეხა ყმადაღებული ისეთ სახელმწიფო პროგრამებს ვერ შეგვნით როგორც აზერბაიჯანში და იგივე ჩინეთში ხო ჩინეთში საერთოდ არა გოდიში მოდი მაშინ ესე ვთქვა ჩვენ არა მე ამას ფედერაციას მეტი დაფინანსება აქვს თუ აზერბაიჯანს ნუ საქართველოს რა თქმა უნდა საქართველოს ჭანდრაგის ფედერაციას მეტი დაფინანსება აქვს ვიდრე აზერბაიჯანის ჭანდრაგის ბრატო ну ასეა და ფაქტია არა მე არ ვთვლი იმისთვის გამოყოფილ თანხას არა ჭანდრაგისთვის გამოყოფილ რა საკვირველ რა საკვირველ ეს არის ფაქტი მე ფაქტის კონსტატაცია მიუხედავად რომ მათ აქვს ინდივიდუალურად ყველა წვრილმალე პირობა შექმნილი ხო ცხოვრების მუშაობის ხედავდებში მაგ აზერბაიჯანის ნაკრების. Ну, როგორ გითხრათ, ახლა აი წაიკითხეთ სოციალურ ქსელში, სულ ასე ვთქვათ, იძახიან, რომ პრობლემა მაგალითად ამასინა შახრიარ მამედია რომა დაწერა ძალიან ცნობილი ის, ანუ დავიღალე უკვე სპონსორის ამდენ ტურნირებს იძულებით ვთამაშობ, რომ ფული გამოვიმუშა. ხო, ამიტომ ასე არის, რეალურად სპონსორს ვეძებ, რომ დავიღალე, თუნდაც ითამაშა ბოლო სუპერ ტურნირი და დააბრალა იმას, რომ ის უწევს მუდმივად ტურნირების თამაში, რომ ფული გამოიმუშაოს და არ ყავს მას სპონსორი. Ну, ესა, მაგრამ მე კიდევ ერთხელ გეუბნებით. ჩვენ მეტი დაფინანსება გვაქვს სახელმწიფოსგან ვიდრე აზერბაიჯანის ჭადრაგის და ამ დაფინანსების პირობებში ბადონაშო თქვენი აზრით როგორ სპეციალისტის მიგაჩნიათ რომ შეიძლება კარდინალური ცვლილება მიიღოს განსაკვირველია შეიძლება განსაკვირველია შეიძლება აი ამ რომ არ გავზარდო თავის ინფლაციის გათვალისწინებით ის რომ აი ინფლაციას მე ვერ გავთვლი და ვერ გავთვლი განსაკვირველია მე ვფიქრობ როგორც ერთი ადამიანი ამ საქმის ასე თუ ისე მწონდა და პროფესიონალი რომ გაცილებით მეტი შედეგის მიღწევა შეიძლება ვიდრე დღეს. ისე სხვათაშორის ზურბაზო მეგობრებო ჩვენ ეხა ამბობდით კიდეც რომ სულ ეხა მარად საარჩევნო რეჟიმში ვართ ეს შემოდგომა ხო აგერ ერთი არჩევნები ფიდე ევროპის საჯანდაღო ფედერაცია ეხლა კიდე საპრეზიდენტო უკვე ქვეყნის საპრეზიდენტო არჩევნები მერე კიდე ერთ ხუთ ფედერაციაში რაღაც არჩევნები და ხო რა სწავარია ეხა სერიოზული რომ წლეულს მიწურულს წლეულს გამართება ჭადრაგის ფედერაციის საპრეზიდენტო არჩევნები ბადლოში ამასთან დაკავშირებით აი თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ თუ რისი გაჟღერება შეიძლება და რასაც თქვენ ძანებთ რომ რაიმე არის თუ არა რაიმე მოსაუნელი ცვლილებები, რაიმე აი ეს ვექტორის ცვლა იგივე თქვენ ასე ვზანეთ, ხომ არ იგეგმება, ხომ არ იკვეთება, იმიტომ რომ სხვა შორის მე მინდა გულისტკივილით ერთი რამ აღვნიშნო, უბრალოდ ეს არ არის არავის მიმართ, ეხლა ჩემი მეგობრებია ძალიან დიდი ნაწილი, რომ უბრალოდ სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ეს არ ბოლო უკვე წლები შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პროცესი ინტეგრირების, რაც თავიდან ძალიან კარგად ერთხანო მიდიოდა საზოგადოებასთან, ჭადრაგის და იმის, აი ეს პროცესი ჯერ შენელდა და შემდგომ უკვე ისეთ ხასიათი მიიღო, რომ ჩვენ იმ ინფორმაციას, რაც საზოგადოება უნდა ფლობდეს და ეს გახლავთ საზოგადოების ნაწილი და არა კონკრეტული ჯგუფის ან პირის, სამწუხაროდ ეს ასე აღარ ხდება და აქედან გამომდინარე ბადონაშა უპრიანია, რომ აი ნუ 22 დეკემბერს არის საქართველოს ჭანდრაკის ფედერაციის დაგეგმილი პრეზიდენტის არჩევნები, 22 ოქტომბერს უკვე არის ბოლოა და ანუ ერთ კვირაში ბადონაშა ერთ კვირაში ბადონაში ბარემისიც გვიბძანე და არის უკვე ოფიციალურად წარდგენილი კანდიდატები რაღაც ნაცნობს აქში ოფიციალურად არ არის კანდიდატები მე მეტი ინფორმაციას არ უფლობ მაგრამ ვფიქრობ რომ ეს არჩევნები ძალიან საინტერესო იქნება და
ჯადრაკი სამყარო უნდა გადაწყვიტოს რა გზით წავიდეს. მე მეც ამჯერ დღეს მეც არ ვეტყვი. კი ბატონო, მაგრამ ბატონაში ერთ რამეში დამეთაყვეთ, თუ ამაში საზოგადოება ჩაერთვება ინფორმაციული თვალსაზრისით იქნება ძალიან არა ისე რომ იცით, აი ესე როგორც ესე რომ გავირბეთ ხოლმე ამდენი კანდიდატი, ამან ამდენი ხმა არა. ქედულობაში მაქვს წინა საარჩევნო პროცესში თუ შუალოდ თქვენ ბძანეთ რომ აი ხა ისეთი სერიოზული განცხადება გააკეთეთ და საკმაოდ ხურაც აღები დაუფიქრებელი რომ აი ამ რესურსითაც კი შეიძლება სერიოზული კარდინალური ცვლილებებზე გააქვთ თქვენი ხედვა, ასევე ექნება სხვა ასას. ასე რომ იცით რა არის ეს რომ გახდეს ბადოლაშა საზოგადოებისთვის რაღაც დონეზე გასაგები. იმიტომ რომ ჩვენ ვარ და იცით არ შეიძლება რა ამ ჩაკეტილი, ანუ ფაქტის წინაშე არ დაგვაყენო ხო? იმიტომ რომ აი იგივე დამთავრდა ოლიმპიადა, ხო, ერთი ლოგიკური კითხვა, ხო? მინდა ეხა არ შეიძლება ხელმძღოლობას არ ბიჭო შეგვარჯი, შევხვდე საზოგადოება ამ ხალხს და გითხარით ან კარგი, ან ცუდი, შევაჯამოთ ეს ოლიმპიადა, ხო? ხო არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს ხო არის საზოგადოების შემადგენელი განუყო, უნდა იყოს ხოლმე შემთხვევაში თუ არ არის და ჩვენ მაინც ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ეს აუცილებლად უნდა იყოს. ბატონაშა, საკმაოდ რთული და მძიმე შემოდგომა გველის, ხო, კარგი გაგებით, რა სიტყვით, რომ არ ვიცი რამდენად რთული, თავარია სირთულეები გადავლახოთ და ყველაფერმა მშვიდ გარემოში ჩაიაროს ამ არჩევნებმა და ჭანდრაკისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება იქნას მიღებული, ყველას თავის ხედვები ექნება, რასაკვირველია. და აქედან რაც თქვენ ბძანეთ, ეს საარჩევნო პერიოდი პროცესი რასაკვირველია, ეს უნდა გააშუქოს ჭანდრაკის ფედერაციის პრეს სამსახურმა, ამიმან რომელიც ძალიან კაი ადამიანია, ჩვენი მეგობარია და ფიქრობ რომ კარგად მუშაობს სოფო ნიკოლაძე, თუ იქნება რამდენიმე კანდიდატურა თანაბრად უნდა მიესეთ პრეზიდენტობის კანდიდატებს, არადგინონ თავიანთი პროგრამა, ეს ფართო მასების ასე ვთქვათ, უნდა გახდეს ფართო მასებისთვის ცნობილი. რომ ისო და საზოგადოებამ რეალურად ვის რისი შეჭრა. ყველაფერი დასამალი, არაფერი არ არის. არაფერი აბსოლუტურად არ არის, დასამალი არა აქვს არაფერი. პირიქით, იმიტომ რომ ჩვენ ვართ აი გარს მომდგარი, აი ესე თუ საკმაოდ ტკივნეული პროცესის წინ იწყება თაობათა ცვლის პროცესი, იგივე როცა ვახსენე გალდა ნაგრები, იცით კი, ეხა ჩვენთვის ყოველთვის ახალგაზრდები დარჩებიან, მაგრამ აქტიური მოქმედი პროფესიული სპორტისტვის წლები უმოცხალოდ გარბის, აი სულ მალე უკვე იგივე სხვადასხვაშორის ჯებზე ხე ჩემ მეგობარია და ეხლა რო თქვი რომ გასულ ხა ბებერი და ის ვეძახე ხუმრობით რა თქმა უნდა, მაგრამ უპროფესიული კუთხით იგივე მიშა ხვევს ბიჭებს უკვე ცოტა ეს ასაკი ეპარება და აქედან გამომდინარე რას თქვენ ბძანეთ ბადულაშა, თუ ეს მიმართულება არ იქნა ხო იდეალური, ეხლა აღარ მაძლევს უკვე საშუალება ჩვენი უშუალოდ ტექნიკური სამსაყური საშუალებს ჩვენ არაერთში შევხვდებით ბანდოლაშა, წინ კიდე ერთხელ ვამბობ საკმაოდ რთული და მხედველობაში მაგის გან ნაკრებზე ვერ ვამთავრებთ და ვერ ვისაუბრებთ. ვერ ვისაუბრებთ, ნუ მაინც შემოვინახოთ ეს ბიჭები, იმიტომ რომ ჩვენ კიდე შევხვდებით ბანდოლაშა აუცილებლად და მე კიდე ერთხელ მინდა ზირფასო მეგობრები მოგიწოდოთ ხოლმე რომ აქტიურად ჩავერთოთ, იმიტომ რომ ეს არჩევნები ძალზედ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართულ ჭადრაკში არის გარკვეული კითხვის ნიშნები ისევ მის მომავალთან დაკავშირებით და მარტოოდენ აი ასეთი ეული წარმატებებით, რომელიც შეიძლება სამწუხაროდ თუ ასე გაგზელდა ხვალ დასრულდეს, უკვე ვეღარც მოვესრულდეთ. მე ბანდოლაშა მინდა წარმატებებს და წარმატებებს გისურვებ, იმედია რომ ჭადრაკთან კვლავ აქტიურად ითანამშრომლებ და მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენი ასე აქტიური ჩართვისთვის ჭადრაკ საჭადრაკო პროცესში. სიამოვნები და წარმატებები. მადლობა. წარმატება და მარცხი, მიღწევები და პრობლემები, პროფესიონალ ექსპერტთა ანალიზი და მოსაოდნელი შედეგების პროგნოზა, აქტუალური კითხვები და კომპეტენტური პასუხები. დაუთმო დრო ქართულ სპორტს. სპორტ. რადიო იმედის პირდაპირ ეთერში დიტო მარინაშვილთან ერთად.